გამარჯობა, ამ ვიდეოში განახებთ როგორ შეგიძლიათ ჩაიწეროთ ვინდოუს 10 ფლეშკაზე. პირველ რიგში შედით Google-ში და ჩაწერეთ ვინდოუს 10 ISO. პირველ ვებსაიტზე შედით Microsoft-ის საიტზე და დააჭერთ Download Tool Now. ვიცით გადმოწერს უბრალოდ ჩართით ეს პროგრამა. დარწმუნდით, რომ ფლეშკა შეერთებულია კომპიუტერში. დაითანხმეთ, დააჭერთ accept. აირჩიეთ create installation media. და next. აქედან უკვე შეგვიძლია აირჩიოთ, რომელი ვინდოუსის ვერსია გვინდა. 32 ბიტიანი თუ 64, ან თუ გვინდა საერთოდ ორივე. თუ მაგალითად რამდენიმე კომპიუტერზე ვაპირებთ ვინდოუსის გადაყენებას, რომელიც შეიძლება 32 ბიტიანიც და 64 ბიტიანიც, ჯობია აირჩიოთ ორივე. და შემდეგ next. აირჩიეთ USB flash drive, next. და კიდევ ერთხელ next. ცოტა დრო დაჭირდება ამას, 0-დან 100%-ზე რო შევისება, დაგვიწერს finish და ეგ არის. როცა ამ პანჯერას დაინახავთ, შეგიძლიათ დააჭიროთ finish. Windows 10-ის USB მზადაა. რამდენიმე წამში თავისი დაიხურება ეს პანჯერა. შეგიძლიათ შეხვიდეთ იგივენაირად, როგორც სხვა Windows-ების შემთხვევაში ამ პაპკაში. გააკეთოთ პაპკა, რომელიც ეს დაარქვათ soft-on program-ი, ასე შემდეგ. და შეგიძლიათ აქ ჩაწეროთ პროგრამები, რომელიც გამოგადგება Windows-ის გადაყენების შემდეგ. მადლობა ყურადღებისთვის. ეს ვიდეო თუ დაგეხმარეთ, მოიწონეთ, რა თქმა უნდა, და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოჩნდეთ მომავალ ვიდეოები. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.